2 აპრილი აუტიზმის შესახებ ცნობადობის სამაღლების მსოფლიო დღეა. საქართველოში ამ დღეს 2010 წლიდან აღნიშნავენ და მიზანს საზოგადოების ინფორმირებულობის გაზრდა წარმოადგენს. თარიღი აჭარის განათლების მინისტრმა ბათუმის მეცამეტე საჯარო სკოლის აღსაზრდელებს მიულოცა. სპეციალური ჯგუფი ბათუმში მეცამეტე საჯარო სკოლაში 2016-17 წლებში დაკომპლექტდა. ამ დროისთვის ჯგუფში სასწავლო კურს 10 აუტისტური სპექტრის მქონე მოსწავლე გადის. სკოლაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეთათვის მაქსიმორგებული სასწავლო პროცესისათვის სათანადო პირობები და გარემოა შექმნილი. ერთი ჯგუფი ყავს აუტისტური სპექტრის ბავშვებისას, რომელსაც თავიანთი სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამა გააჩნიათ. მათი პროგრამის კარგად განხორციელებისათვის ჩვენ განვახორციელეთ სარეაბილიტაციო, თვითონ შენობის სარეაბილიტაციო პროექტი, რომლითაც შესაბამისი ადაპტირებული გარემოს მოწყობა იქნა შესაძლებელი და ამ ბავშვების დახმარება, მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ არიან მსურველები, არიან ბავშვები, რომელთაც ისევ სჭირდებათ კიდევ მსგავსი მომსახურება, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ იმ გზებზე, როგორ შეიძლება მათი სწორედ იგივე პროექტში ჩართვა.